მოგესალმებით. დღეს უყურებთ ნანატრ ვლოგს. Да, рато არის ნანატრი, იმიტომ რომ დღეს ჩვენ ვლოგში გვექნება ბევრი საინტერესო აქტუალური თემა. ახლა მივდივართ კახეთში, გადავიღოთ ორი უმაგრესი ტესტ დრაივი. ასევე იქნება კითხვებზე პასუხის გაცემა. Магазин этот, рамодень мы китва дагрода, китва ви модис пирачит, зачем чал там мак китва здесь пасухе, как все это видео ты, а мы там са интересов логи гамо от, я вам дали логи да, арга да хуют, арга мута вот арабери упурец, да рад хвал да логи, меня там амат китхат, так хвал видео, да лайк это не видео би, гази арет, тест драйв вообще кое, еще вообще магазин саубарс, а мы там логи на чем за, пизда пирки саубрут там. Итак, ро, ეს არის საჭირო ჩემთვის, მნიშვნელოვანი არის და ვისაც არ გეზარებათ, უბრალოდ მადლობელი დაგჩებით. Ასევე, ну, დამატებით ინფორმაციისთვის, შემიძლია ის გითხრათ, რომ Instagram-ზე და Facebook-ზე, ჩემთან პირად Instagram-ზე და Facebook გვერდებზე, იდება ისეთი ინფორმაცია, ან ისეთი სურათები, რომელიც ვერ ხვდება ვიდეოში. Да YouTube-ზე კონკრეტული მიმართულება გვაქვს ამ ავტომობილების და მხოლოდ ავტომობილებზე ვიშოთ ვიდეოებს. Ну, ერთ-ერთი ვლოგი არის, სადაც რაღაც ახალ ინფორმაციებს და ჩვენ გეგმებს გაგაცნობთ. Сами да, че не оле, че не сами. А да, а, ари да са худа, да са я ще. Ачка пуна. Ачка пуна, ме я вече. Не, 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 че я мога. Чай кофе на ауто. Зетя в скали я рафо. Мини-барс. Гумборис перевозы гавчердит, что-то хан еще висуенет, он хаува цкал ставлют. Магари отгилия, а первый майсис, первый майсис. Сумца эс отгилия, не мог составили отгилия, ведь оно шегизе еще висуено. Цкали модис сиви. Кахетчи рити у нас ахмеке. Ну, рагат исети манкана унда арчио, тан ухте бодес, кала гарет гасуас, тан са интересу цикос, тан орни ми уди варта еха, диди манкана арчилеба, амбистуис, аварчиец, зе отхи пейме. Зе широ у нас гадахти ахуя, черсу гадахти за ахти, ай албат, арвис. Меоти винцари иси мене дабрадили, эгреве пупеку, да. Тмалиса цавс, просто сюда хребдо, ахтиембе. И როგორც ისიც უკვე გეზიგვა კახეთისკენ, მანქანები უნდა გადავიღოთ რამოდენიმე. Რა თქმა უნდა, გაჩერებასაც ვაპირებთ, იმიტომ რომ ერთხელში ვერ მოესწრება ეს ჩვენი გადაღება. Ზუსტად მაგითო, ჩვენ გვასპინძლობს შატო შუხმანი, ეს არის სასტუმრო, გამაჯანსაღებელი კომპლექსი არის. პირველად მივდივარ მე და მართლა მაინტერესებს, სურათები რა თქმა უნდა დავთვალიერე და აი აქტოვანებული დავრჩი. Им
მეტი მაქვს, უფრო მაგარი იქნება, რო ჩავა, ანუ ეს წარმოდგენით მინდა ვთქვა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაცეები შედის ამ გამაჯანსაღებელ კომპლექსში, რაც ჩემს საინტერესო არის, იქ რაღაც ვინის დაგემოვნება, ანუ აუზე და ეგეთ რაღაცებზე აღარ ვსაუბრობ. ვინის სპა აქვს, რაც საინტერესოა და არასდროს არ მიცდიან პირადად. თავარი, ანუ ყველაზე მთავარი რაც არის, ჩვენ ვაბინავენ ვილაში, უმაგრესი ხედითო შევქირდნენ და მაინტერესებს ერთი სული მაქვს მაგათ როგის ნახავ. მით უმეტეს ეს არისო იმაში, რა ქვია, ვენახის გარშემორტყმულია ვენახით. ხო, ეგრეა, გვანბეშლება რა. და ხედით კავკასიონს. ერთი სიტყვით დავაწყეთ შატოშუხნაში, ერთი სიტყვით გოდეს ჩავალთ. სანამ ჩავალთ სასტუმროში, დრო მაქვს, რომ ვისაუბრო აქტუალურ თემებზე, რა ვიდეოსაც ვიღებ. მინდა შევეხო ზეთის ტესტს. ჩავატარეთ, მოგეხსენებათ, პირველი ტესტი, კიდე არის ჩასატარებელი ორი ტესტი და რატომ მინდა ამ თემაზე ვისაუბრო, იმიტომ რომ ბევრი კითხვა შემოდის, ბევრი კომენტარი იწერება, რომ აი როდის გადაიღებ და ესე იგი იმ პრობლემას გაიმარჯვე, ზეთია ყველაზე მაგარი და რას მირჩევ და მოდი ახლა გავიაროთ დეტალურად, რა. ტესტი ვინაიდან არ არის დასრულებული, მე ვერ გამოვალენ გამარჯვებულს, ამიტომ არ შემიძლია თქვა, რომ ერთმა ზეთმა გაიმარჯვა და ერთმა წააგო, იმიტომ რომ მეორე ტესტში შეიძლება სხვა შედეგი და შედეგი დასრულდეს, მესამე ტესტში შეიძლება საერთოდ სხვა შედეგი დასრულდეს. ამიტომ დავველოდოთ ერთად და ერთად გადავწყვიტოთ მე კარგი ზეთი რომელია, ფასში რომელია კარგი ზეთი თავის ფასში და მე გირჩევთ უკვე რაღაცას მოგცეთ ხოლმე ან კომენტარს დაწერთ. რა შეიძლება, ანუ ტესტ რატო არის ოდნავ რატო გვიანდება, იმიტომ რომ რთული გასაკეთებელია ის დანადგარი ხალხის ზავას, რომელიც ზომავს რეალურად პატარა ცდომილებას რომ მოგცეს მაგ დანადგარმა, სხვა შედეგს მოგცემს და სხვა შედეგი დაიდება, ამიტომ ძალიან რთულია და ის ნიუანსებს ყურადღებას ვაქცევთ, რომ შედეგი იყოს რაც შეიძლება ობიექტური და ტესტი ჩატარდეს ობიექტურად. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის ჩემთვის ხახუნის ტესტი, ის ზეთი რომელიც ასხია, არ აქვს მხოლოდ ფერ შეიცვლის, შეიცვლის ზრავი უნდა შეინახოს და არ უნდა დაკაცროს ზრავი და ხახუნი რაც შეიძლება ნაკლებ უნდა გქონდეს. ამიტომ ეგ ტესტი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია და მაგიტომ ცოტა დიდი დრო წაიღო იმ დანადგარის გაკეთება. საინტერესოა. აა ისეთ ადგილას ვარ, რომ არ მეგონა თუ აკეთებოდა ტექნოლოგიების ფილიალი. ზად შეფუქა კიდე რამე. აა მეტი არ არის. ჩვენი ერე ზუსტად ამაზე ვიძახთ, რომ რეგიონებში არის აქვთ ბევრი ფილიალი. აა რაც ტექნოლოგიების ვიდეოში არ მითხოს, ბარე მარკო ჩავამატე ბლოგია და შემიძლია გამოვხსნა ეგ თემა. მობილური ხაზი ქონიათ, არ ვიცოდი იმ მომენტში რატომღაც არ მეგონა თუ ექნებოდა რომელიმე ტექნოლოგიების ცენტრს. ანუ რა ხდება ახლა, შენ თუ ხარ მაღალმთიან რეგიონში ან რაიონში ან სადმე, სადაც ფაში თუ ცხოვრობ და ვერ ახერხებ ჩამოსვლას რაღაც მიზეზების გამო, ნუ სავარაუდოდ შეცდეთ, მაგრამ თქვათ რომ ვერ ახერხებ, ამოვლენ თვითონ რაღაცა დანადგარით, გუნდი ჩამოვა, 20-იანი, 30-იანი არ ვიცი რამდენი ჩამოვა, იქვე გარბი ტექნოლოგიება სადაც ცხოვრობ. მაგარია, რატომაც არა, ერთ-ერთი პლუსია. სხვა ტექ ინსპექტორების ცენტრებს თუ აქვთ ეგ, მე არ ვიცი და ბოდიშ ვიხდი, თუ აქვთ და გავიგეთ თქვა, მერე ნუ მაგასაც ვიხდი ხა თავისთავად. მაგრამ ნუ გრინვეის თუ აქვს, ეგ ფაქტია ვიცი და კარგია, რა პლუსი ჩემთან. შემოვედით თელავში, ჩამოვედით როგორც იქნა, მიყვარს აქაურობა, ნუ ხალხზე უკვე აღარ საუბრობ, აი ძალიან მაგარი ხალხია, აი ჯიგრესები, ნუ პირველი ასაც ყველა იყოს და ჩემი მოგონილი ეგ არ არის, ვინო და კეიფი და სტუმარმასპინძლობა უმაღლეს დონეზე და უმაღლეს ლეველზე აწეული, რაც ძალიან სასიამოვნო არის, არა მარტო ჩემს ყველასთვის.
Акас Армасуэн с чуэнни Эликсрус проектин. Прайнекстан варцы да гагуахсэн да эгрэвэ ориуэс. Верти ситуэт, арине рулот гзэлдэба эг проекти, эг мазда мидис гэгмэс михэдвит. Талин мавэ даудэт мэурэ сэрия сукэ мак проектэс. Ну висац аргалк нанахи да вэрнэс дэтра проектэл саубров, гадагэбунгот пирвэли сэрия. Сурацет шанс, что видео вообще манкана мачуке сацелия. А мы тут сейчас гадах уйдет, а вот мал видео. Там и в дебит, а ра проекция сауба. Аудит, мы до договорили ребята, так мы сейчас каучердит, мы до чем пацаны. Ну, горстки, молдин, сарста молдин, певрат магари, я серьезно говорю, номеры мобсес, номеры агаркуя, мы сасахле шебушо, сэхер. Чего ты сарес? Има замети, а че зубуда? Окей, ой, мы тоже сур Нью-Йорк, магам уай территория, как шебузлия, бирбино старас. И у этим вот, вот тогда ты готов сходить, им хела территория, уж так турнир шива, чего сумели. Твини сопелия, есть территория, сейчас это сказ, это сбила. Первый сорт турнира, есть ну как, моса сойне белли, магида. Анзаре вот, это тихо, как черт, дабира, мудрый метр. Мегобрет на это, чек, где магра гаерто, ну, а у Элана или ситуация, как срок, Элана и от гаерто. Мы видахи, и то нумерши. Нумерей гаре, тут и дарбазы, да и саузи, мать членского гаерто. Ты мне уже сам тут же сада с таучеби, таузинет, ну, а как с теми базами гидар чеба, ну, а как не. Ты там из вас чеби на сапида. Ну, а где сил тахера, ну, а как плана, там из того. А еще мы сделаем вигулау. А у Дино чаучила усе. А вот это вигдау чотко, чем мы сакме, сакме, ви рады с моим нагадал и вот фиг. Ну, логор гитхат. Смагат момецо, нам, не? Са интересно, пирол отворда, кидя вот хау изахи, марфа имазе метия, да имазе мети шем октавазе, срачуен реал вкучирдеба. Урни варстан, лавис, я говорю, там, майор Гавертот, каждый раз Гаватарец. И сейчас Ганцко базе дал так хитро, упрямо угвинда, да, упрямо стимул не мог это сделать, магар видео катал. Раз товар я, рисус, сейчас чам увидит, магар сам дал увидеть. Умагар с видео скатал уикенд, перси уже это сейчас царь так, кахечи загадата. Чем мог того, имеет я такой смог это он не бац, да, а вот Гавертот быть, что это не бац. Дал видеть, тупе, тестовкен, нагадал вот, каждый отбилеби, видите, то амбоб. Если захотите тесвас патроны, я думаю, да, ну, если сатитесь, мы говорим, я думаю, что я захочу, чем подземники, мы им сголи его. Сахали майка, гаму мичини. Эй, сарис, рад сарис. Ахал дизайн, когда вы видите, другой чек видит, чай еще бы угодно. Если это как и гроши, я думаю, да, гатама еще бы, схода схода гатама еще бы. А майки, это сигнал, майки, сурезы. Ну, если где капюшон гаши галкос, а ну, худи стил шигалкос, это капюшон нет. Магам чоулебрю майк азе цикнеба, иги ве царце да, ну и суко чоуэн из гахта ухэши.
დაგვაღამდა, გადმოვჯექით ისევ Z4-ზე, Tesla დავაბინავეთ პატრონთან, ვილაპარაკეთ, უკეთესად გავიცანით ერთმანეთი, როგორც შეგვეფერებოდა. დავიძარეთ უკვე ჩვენი სასტუმროსკენ. Trying to make y'all comfortable. That's right. For the record, you ain't trying to grow, then it's done for you. That's right. For the record, lab on me going all the way. All the way. For the record, ain't trying to link, no time to waste. For the record. When they got it off record, I let them take advantage. I was wildin' off record deals. Tell them talk to Colin for the quote. Off record, I still want the act, not the ghost. For the record, I'm done trying to make y'all comfortable. So the sour orgy shit. Чансовый схорбис сессия дагвавицлес. Мне ალბათ უკვე ბასეინში ჩავხდები სანამდროა, ანუ კარგი ამინდია დღეს და არ უნდა ისე წავიდეთ ცოტა. არ შევცურავთ დელფინებივით, ზუგებივით. ჯერვარჯიში მე ცოტა დასწორებ, მე ისე ვაგზავნებს გადაღებას, ამიტომ გასაკეთებელი კიდე ბევრი გვაქვს დღეს, უბრალოდ გადასაღები. Price for y'all, snake eyes on dice for y'all, shoulders on ice for y'all. A6 all the hate, I woke in a ball today, got lost in the bolognese. I'm flipping the bars, I'm flipping the flipping the off record, I still count wins when they got it. Эге, იმდენი გადავიღეთ, ცოტახანი მოვიწყეთ, ანუ რელაქსის საათები, ანუ ცოტახანი გვინდა რომ დავისვენოთ, იმიტომ გადავიღალეთ. თან არ შეიძლებოდა ხა ხედა, ისე წავსულიყავით, რომ ერთხმაინც არ ჩამოსულიყავით აუში. ამიტომ ცოტახანი ვისწორებ, დღამე ალბათ კიდე გავაგზავნოთ გადაღებას, ყოველ უკვე დავიძრობი თბილისისკენ. Дадга, ის ყველაზე საინტერესო მომენტი ჩემთვის, ჩემთვის იმიტომ საინტერესო მომენტი, რომ ვინის აბაზანა თუ სპავნი ამიერია და მაინტერესებს იმასაც გითხრათ, როგორი არის ამ. მართლა საინტერესოა, ხო, ვისაც გასინჯულია, ასე ვთქვათ, იმან ვისაც მოტრუპულია. ვისაც მოტრუპულია, ცოტა. აა, მეც მაინტერესებს. აღარ ჯერ ვარ მოგესალმები. თქვენ მოხდით ვინის სპაში? ჩვენი წამყვანი პროდუქტი არის ღვინო და ყურძნისიწის ზეთი. თქვენ გელოდებათ ღვინის შესანიშნავი აბაზანა თავის ყურძნის ვაზის ფოთლები და შემდეგ გავაკეთებთ მასაჟს ყურძნისიწის ზეთით. ჩვენი საინტერესოა, მადლობა. ღვინო არის საუკეთესო ანტიოქსიდანტი, ამინდრავებს თავის უფრო რადიკალებს, ასე რომ თქვენ ორგანიზმის არ ემუქრება ნაბერება. შეიძლება ჩასვა დარჩე. მართლა არ დავიოთ. ცოტა უნდა მოიწვიოთ. როგორია გიურ ხო არ ჩათვლი რა? ახლა ეს ჩაუკნით ხოლმე თუ გადაგურწა მე რა? მე ტრუკა დაიქრია და დავედი გასაუნაში ძმაო, გიშენ წარმატებ. თქო მე მუშაო ფეს და მაგას. ზე გამოვედით. რელაქსაციაც არის და რელაქსაცია მართლა მომეწონა. კარგი მასაჟი, ნუ აბაზანა, ანუ
спа, уйми, ძალიან მაგარი იყო და საკაიფო აღსნაირი ესეთი ჰაიროვანი შეგრძნება, რომ ამბოდი ხარ იმ აბაზანი და სადაც ეს გვინით არის ალსე. მაგის მე მასაჟი. ეხა გამოდა გადაღება. ისე სტანოქსე. ისე აღარ მაქვს დამანებე თავი და მე გამიტრაკა, გადავიღოთ, გადავიღოთ, ხო გადავიღოთ. A few moments later. მოგესალმებით, მე ვარ გიორგი სარეშული, თქვენ უყურებთ უხეში ტესტ დრაივ. Болот я, раз кахачи გავჩერდით, ყოველდღე ისრიდი ვარ, საკმაოდ ბევრი რაღაც გადავიდეთ, ბევრი ვიდეო გადავიდეთ, კმაყოფილები ვართ ორივე, ანუ ვიდეოს გადაღებით. ხო? ასევე რელაქსინგი ვიდეოს დავიწყარე. მართლა საკაიფო გავიქე, მანდაც სიამოვნება მივიღე. ასე რომ, გავიცი. იმედი მოს კიდე ჩამოვალთ და დარწმუნდო, კიდე ჩამოვალთ მომხდარების გადასაღებად. ვისაუბრეთ უკვე ბოლო დღეა, დღეს მივდივართ ბრუნდები თბილისში. გადავალ ხა, რა თქმა უნდა, კითხვა-პასუხზე, როგორც დაგვიტყვით, მაგრამ სანამ კითხვა-პასუხზე გადავალთ, მინდა გითხრათ, უკვე ნახავდით. ესენი არის ჩვენი ახალი მაისურები, ახალი დიზაინით, ასევე კაპიშონიანი ზედა, ეგეც ახალი დიზაინით. პირველი დიზაინი limited edition-ი რაც გამოუშვით, ეგენი უკვე დასრულდა. გათამაშების ვიდეო სულ მალე დაიდება, მომზადებთ მაგ ვიდეოსაც და მინდა გითხრათ, რომ დღეიდან უკვე შეგეძლებათ ამ დიზაინის მაისურის და კაპიშონკის ყიდვა. მაისური სტანდარტულად იქნება 30 ლარი, ჰუდებზე გადავწყვიტეთ, რომ გავხადოთ 60 ლარი. გადავიდეთ უკვე კითხვებზე, ავარჩიეთ რამოდენიმე საინტერესო კითხვა, გაგცემთ პასუხებს, უეცდები, რომ კარგად გაგცემთ პასუხი გასაგებენაზე. პირველი კითხვა არის Welcome to Paradise, ესეთი სათაური გვიწერსო Tesla-ს როდის გატესტავ GIU-ში. ეს კომენტარი საინტერესო იყო ჩვენთვის, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ვიდეოს, თითქმის ყველა ვიდეოზე გვეკითხებოდა ამას, რომ Tesla-ს როდის გატესტავთ. Tesla გავტესტეთ უკვე და ნახავდით ვიდეოს. ამიტომ შეგვიძლია გადავიდეთ შემდეგ შეკითხვაზე. BMW M5-ის ვიდეოზე რო ახსენეთ ცეპლინიას გადავაკრავ, რას ნიშნავს ეგ? ეგ რას ნიშნავს და რომ გაცვდება ფერადო, ეს ცეპლენია, შეგიძლია მოხსნა ფერადო და გადააკანო დაბალ ცხენის ძალიან მანქანებზე, აკრავენ ამ ფერადოებს და მუშაობს, მაგრამ M5-ზე როგორც ვახსენე, ეგ გადაკრული ვერ იმუშავებს. შემდეგი კითხვა, რამდენი წლის იყავი რომ პირველ დაჯექი მანქანაში და ცოტა მიაკატავ, მოაკატავე. მიკატავ, მოკატავებაში არ ვიცი რა იგულისხმება, მაგრამ მანქანა ეგე ვერ გეტყვით არ მახსოვს, იმიტომ რომ ბავშვობიდან მიყვარდა და თაბაბუა ჩემს მანქანაზე ვდებოდი, ხან ნათესავის მანქანაზე, ასე რომ პატარაობიდან დავიწყე მანქანის იარული. შემდეგი, მაინტერესებს კვადრო მანქანით, ანუ 4-ვე წამყვანი ავტომობილი, თუ შეგიძლია დრიფტაობა, ჯიპებს არ გულისხმობ. ამ ის დრიფტი რითიც მე ვარ დაკავებული, ზოგადად უკანა წამყვანიანი ავტომობილებია, კვადროებით, ნუ ხა კენბლოკი იცით, ერთ-ერთი ისეთი სპორტსმენი, რომელიც იღებს ვიდეოს დრიფტის, თუმცა კვადრო მანქანები არ არის დრიფტისთვის. შემდეგი კითხვა, იქნება შეკრებები ეგრეთ წოდებული სხოტკა სხვადასხვა ქალაქებში? ეს გვეკითხებიან. კი, იქნება, ვინაიდან დღეს ვართ კახეში, უკვე ისით, ვაპირებ ბათუმში წამოსვლას. ვისაც გყავთ საინტერესო მანქანები, შეგიძლიათ შემოგთავაზოთ, სიამოვნებით გავტესტავთ, რამოდენიმე მანქანა გყავს უკვე და სავარაუდოდ ბათუმში უფრო დიდი ხანი მოგვიწევს გაჩერება. ასევე ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ შევხვდე ჩემ გამომწერებს, გადავიღო ვიდეო მათთან, გავიცნო და ვისაუბროთ და რაღაცები გამიხილოთ ერთად. შემდეგი კითხვა, მაინტერესებს შეიძლება თუ არა რომ შენთან გავიაროთ დრიფტის პრაქტიკა? ნუ რა თქმა უნდა უსასყიდლოდ არა ესეთი კითხვა წერია. სამწუხაროდ ვერა, იმიტომ რომ დრო არ მაქვს მაგისი, არც ეს ეგეთი მანქანა არ მყავს, რომ ტარება ვასწავლოს ხოლმე, თუმცა მე შემიძლია ესეთი რაღაც გავაკეთო, როგორც ვახსენე ხოლმე, დრიფტ გაკვეთილი გადავიღო სრული. მე უყურებთ მაგას და უკვე თქვენით, თქვენი ავტომობილით შეგეძლებათ დახურულ სივრცეში, ანუ რუსთავის ავტოდრომზე, ამ შემთხვევაში ისწავლოთ, ივარჯიშოთ და რაღაც დაამუღამოთ დრიფტი. შემდეგი კითხვა, მანქანა როდის მე დაგიმტრევიაო? კი, ორჯერ, ძალიან ცუდა ავარიაში მოუყევი. მანქანის სურათებს განახებ თუ ვიპოვე. ჩემი სურათები მაქვს, რაც ჭირდა სახეზე. თუმცა ჯობია ეგ სურათი არ ავტვირთო, ისეთია ცოტა ცუდი შესახედავი, ამიტომ მარტო მანქანის სურათებს დავდებთ.
შემდეგი კითხვა. გარდა დრიფტისა, რომელ ავტოსპორტს გამოარჩევდი და ავტოსპორტის გარდა რომელ სპორტის გულშემატკივარი ხარ? წარმატებები, მადლობა. დრიფტის გარდა გამოარჩევდი ალბათ. Ну, рали არის ესეთი რაც მომწონს, მაგრამ საყურებელი ცუდია, მაგრამ ძალიან ისეთ სატარებელი არის, ყველანაირ საფარზე დადიან და საინტერესოა ჩემთვის. აი მართლა ისეთი ძღოლი უნდა იყოს. ბოლომდე უნდა რისკავდე რომ მანდატარებდე. Ну, მე არ ვიძახე რომ რალის ხებს ჯობია. იქ ფორმულაც არის, რაც ოფროადის არის, ოფროუდი რომელიც გაგიხარდებათ და ბევრი დრაგისა და ბევრი სხვადასხვა სახეობა. ზოგადად ავტომობილები თუ გიყვარს, ყველანაირი სახეობა არის შენთვის კარგი და მოსაწონი. უბრალოდ მე დრიფტით იმიტომ დავკავდი, რომ ყველას ძალიან დრიფტი მოწონს. სხვა ავტოსპორტის სახეობები ნებისმიერი ყველაფერი მოწონს. ავტოსპორტის გარდა რა სპორტი მოწონს? Ну, რაქს უყურებ ხოლმე? მით უმეტეს ნუ ქართულს გულში მატკივრობ. UFC-ს უყურებ, ეგეც საინტერესოა შენთვის ძალიან. Ну, ფეხბურთი ფეხბურთი არ ვიტყვი არაფერს, იმიტომ რომ ვინც მოგწერა ფეხბურთის ლოგო და სურათზე, თუმცა ერთ-ერთი სპორტია, ყველა ბავშვი ფეხბურთზე დადიოდა პატარაობაში, მე არ მივლია ფეხბურთზე. შემდეგი კითხვა, ოპერატორ ვინა გვანახებ? Ну, როგორც ჩვენ ვახსენეთ ადრე, 100,000 subscriber-ზე გამოვაჩენთ. შემდეგი კითხვა, გიორითი ამონტაჟებ? Ану саваротот рити ამონტაჟებ ვიდეოს. Ми არ ამონტაჟებ, ჩემი ოპერატორი ამონტაჟებს. Როგორც მითხრა, არის რა არის? პრემიერი თუ ამონტაჟებო? Შემდეგი კითხვა, გიო მოტოციკლებზე რა აზრის ხარ? რას ფიქრობ მოტოზე და ბაიკებზე? დიდეთ ფანი არ ვარ, მაგრამ ჩოპერის სტილის მოტოციკლები მომწონს. რამდენჯერს გადავწყვიტე რომ მეყიდა, საბოლოოდ წავიდა ძრავი ვიყიდი ან კუზავი ვიყიდი ან რაღაც ხაფანგი, ამიტომ მოტოციკლეტის სტარება წესიერად არ ვიცი. შემდეგი კითხვა, ვინც ამერიკაში ვართ, იმათ რა ვქნათ? ეს კითხვა დაგვისვეს ტანსაცმელზე, ანუ ჩვენ ბრენდირებულზე. ყველაზე დიდი რაოდენობის ტანსაცმელი 15 მაისს 25 ჰუდი შეიძინეს ზუსტად ამერიკისთვის, ანუ ამერიკიდან შეგვიკვეთა ჩვენმა მეგობარმა, გულშემატკივარმა. ამიტომ გზები არსებობს თანკის გადახდის და გაგზავნისას, მონდომების ამბავია. პირადში მოგწერეთ და რამას მოვიფიქრებთ ერთად, თუ მართლა ესე გულით გინდათ რომ დაგვეხმაროთ და ჩვენი რაღაც ტანსაცმელი შეიძინოთ. შემდეგი შეკითხვა, ტელევიზიამ რომ შემოგთავაზოთ მათთან მუშაობა, YouTube-ს დაანებებთ თავს და ნუ გრძელდება შეკითხვა. Так иди ახალი და ძვირიანი მანქანებს გარდა სხვა რამეს თუ გადაიიღებთო? Ну, იაფიან მანქანებსაც ვიღებთ, ყველანაირ მანქანას ვიღებთ და შეიძლება ტელევიზიას არა, ანუ YouTube-ს თავს არ დავანებებთ, არც ტელევიზიაში არ დავიწყებთ ამ განხრით გადაღებას, იმიტომ რომ ჩვენ YouTuber-ები ვართ და ინტერესი არ გვაქვს ტელევიზიის და ნუ ზოგადად ფორმატით შეიცვლება და ისეთი ვეღარ იქნება ტელევიზიაში რომ გადავიდეთ, ამიტომ საერთოდ არ გვაინტერესებს ეგ საკითხი მანქანებთან დაკავშირებით. შემდეგი კითხვა ძალიან საინტერესოა ჩემთვის. გიო ადევნებ თუ არა რუსულ დრიფტ თვალყურსო, ანუ ზარუბინის ვიდეოსო, ზარუბინის იუთუბერი არის. რუსებმა ძალიან ბევრი გამარჯვება მოიპოვეს იაპონიაშიო და არა მარტო იაპონიაშიო და როგორ ფიქრობ ქართული დრიფტი როდის გადავა მაგ ლეველზე? Პირველი ზარუბინს უყურებ, თითქოს ყველა ვიდეო მაქვს ნანახი. რუსულ ვიდეოს ყველას უყურებ, აი რაც კი სიახლეა, ვცდილობ რომ არ გამოუტოვო. ძალიან მაგრები არიან, მაღალ დონეზე ავიდნენ ძალიან. მართლა იაპონელებს უკვე თავში ურტყავენ დრიფტში, მაგრამ ქართული დონე როდის გადავა ეგეთ ლეველზე, ეხა კეთვით. ჩვენ და საქართველოს დრიფტი რო დაიწყო 2011-2012-ში, ვისაც ეკუთვნოდა ეს RDS-ი, Russian Drift Series, ფლობელი, ანუ ორგანიზატორი იყო ჩამოსული და გვიხსენა თუ როგორ დაიწყეს და განვითარდა რუსული დრიფტი. ზუსტად 2 წლით ადრე დაიწყეს მაგათმა ვიდრე ჩვენ დრიფტი და მე მგონი ხვდებით რომ სადა დედამიწაა დღეს დღეობით რუსული დრიფტი და ქართული დრიფტი, ამიტომ მეკითხოთ რომ ძალიან დიდი ხანი ქართული დრიფტი რუსულ დრიფტს ვერ დაიმსგავსება და ახლოს ვერ მივა. ვინაიდან იქ დიდი ფული ტრიალებს, ფინანსები მეტი აქვთ. პირველი მიზეზი არის რაც ხელს უშლის ქართულის განვითარებაში. შემდეგი კითხვა, გიო კითხვა მაქვს, რატო არიღებ J-კლასის ტესტ დრაივს? ხო, მიპასუხებ. ჩვენ ვეძებთ კარგ J-კლას, ანუ მაღალ კუბატურას, რაღაც პაკეტი მაინც იყოს რაღაც, რომ ამაზე იყოს ბრუტალური J-კლასი როგორ შეეფერება.
არ შემოუთავაზებიათ ეგეთი მანქანა, ახლა ვისაც ვიცნობ და ხელი მიგვიწვდება იმაც უნდათ რომ მარტო კარგი ვისაუბროთ, იმიტომ რომ რაღაც ცოტა სტრანი მასტები არის ეს ჯეკლასი პატრონები და არ უნდათ რომ რაღაც მანქანაზე იღადაო. ამიტომ ველოდები თუ გამოჩნდა ვინმე ისეთი რომ შემოგთავაზოს კარგი ჯეკლასი, მაშინ გადავიღებთ აუცილებლად. მაგრამ თუ არ გამოჩნდა სავარაუდოდ ერთი მოსაზრება გვაქვს რომ უბრალოდ ქირაოთ დროებით ვიდეოსთვის და მაინც გადავიღებთ. ანუ ჯეკლას არ აცდება ჩვენი ხელი. შემდეგ კითხვა, უფროდ საერთოდ არ გევასება და თუ აპირებ უფროდის ვიდეოების გადაღებასო? მომწონს ძალიან, თუმცა როგორც მონაწილეთ არა, ანუ ყურება უფრო მომწონს უფროდის, თუ უფროდის რომელიც გაგიხარდებოთ. ვიდეოებს გადავიღებთ, ნუ ხა რაღაც შეჯიბრის დონე როგორც, ანუ ეგეთ უფროდს ვერ გადავიღებთ, მაგრამ რაღაც საყურებელი რო იყოს და საინტერესო, ისეც გადავიღებთ. შემდეგ კითხვა, საბუროს რო წვავთო, ანუ მანქანას რომელსაც ვიღებთ პატრონთან როგორ წორდებითო? Ну ორი კატეგორია, ვინც მანქანას გვთხოვნის, ერთ კატეგორიას უნდა რომ მაგარი ვიდეო გადავიღოთ და ყველაფერს თვითონ კისრულოს, ესე რომ ვთქვათ, ანუ საბურავსაც საწვავსაც მანქანას გარეცელს გვახუდრებს და გვაძლევს უფლებას რომ მაგარი ვიდეო გადავიღოთ. არის მეორე კატეგორია, ну ვის როგორ შეუძლია ეგ თემა არის უფრო, რომ ჩვენ თვითონ ყიდულობთ საბურავს, დავწოვთ იმ საბურავს, მე თავის დისკებს დააყენებს და თავის საბურავებით და ესე სორდებით. ანუ თუ რაღაცა ბენზისაც ზოგიერთ ჩვენ ვასხავთ, არ არის პრობლემა და თუნდაც ის გარეცხა თუ გასარეცხა ჩვენ ვრიცხავთ. ნუ გააჩნია დამოკიდებულია უკვე მანქანაზე და პატრონზე. Ну ვის როგორ შეუძლია ერთ სიტყვით. შემდეგი კითხვა, ძალიან საინტერესო კითხვა ჩემთვის ეს და ჩემი მეგობრისთვისაც, ანუ ოპერატორისთვის თქვენთვის, გიორგი თევზაძეს იცნობდიო? გიორგი თევზაძეზე ჩვენ ვაპირებთ საერთოდ ცალკე ერთი ვიდეო რომ მიუძღვნათ, თუმცა აქვე გაგცემთ პატარა პასუხს, რომელსაც კიდე გავიმეორებ იმ ვიდეოშიც. ვიცნობდი, იმასაც გეტყვით, რომ გიორგი თევზაძე ქალაქში რო დრიფტავდა და ასე ვთქვათ, სახელი რო გაითქვა ამ საქმეში, მაშინ მე შედავით პატარას ვიყავი და არც მანქანა არ მყავდა და მინდა რომ იცოდეთ, რომ ერთ-ერთი პირველი იყო, ვინც ეს დრიფტის კულტურა შემოიღო საქართველოში და მაგრად მომწონდა ეს ყველაფერი, რასაც გიორგი აკეთებდა. მეორე არის ის, რომ გიორგი თევზაძესთან მეგობრობდი, მეც მეორე გიორგის მეგობრობდა ჩემი ოპერატორი. ძალიან კარგად ვიცნობდით და უმაგრესი პიროვნება იყო და ნუ აი როგორ გითხრათ, ძალიან მაგარი ადამიანი იყო და აქ არ მინდა გამავრცო ეს თემა, ვინაიდან იმ ვიდეოში დეტალურად მე როგორ გიორგი თევზაძესაც ვიცნობდი, იმას თავიდან ბოლომდე აგიხსნით და მოგიყვებით. როდესაც გიორგი თევზაძე ბოლო პერიოდში, როგორც თქვენ გახსოვთ, აი ვიდეოს რო იღებდა უკვე YouTube-ისთვის და საიტი რო გააკეთა Need for Drive, მაგ პერიოდში სარეკლამო რგოლების გადაღება რო უნდა და მეც მონაწილეობდი იმ ვიდეოებში, ნახავდით კიდევაც, ახლა ვინც адрес გვადევნებდი თვალყურს. ამიტომ მიხვდებით რომ ძალიან ახლოს ვიყავით და მეგობრობდით ერთმანეთთან. აქვე დავამატებ იმას რომ თქვენ კარგად იცით რომ გიორგი თევზაძე იყო, ანუ ასე ვთქვათ, street racer-ი, ანუ ქუჩის მრბოლელი, თავის ვიდეოშიც ახსენებდა ხოლმე რომ ამ ტრეკზე სიარული არ მოწონდა, მაგრამ უფრო ექსტრემალური სიარული უყვარდა. მე კიდე პირიქით მაგ პერიოდში და ნუ ეხლაც ვცდილობ რომ სპორტის თვალსაზრისით გავყვე ამ დრიფტს, ამიტომ კონკურენტები ვერანაირად ვერ ვიყავით და ეხას არ ვართ. გვადარებენ ხოლმე უბრალოდ და მგონიათ რომ რაღაც კრები ვიყავით ერთმანეთის და ისეთ კომენტარებს წერენ ხოლმე, ამიტომ ფიზიკურად შეუძლებელი იყო რომ ერთმანეთის კონკურენტები ყოფილიყავით და ერთმანეთს ვერც ვეჯიბრებოდით მაგ თვალსაზრისით. და რა თქმა უნდა თავის საქმეში გიორგი თევზაძე ნომერ პირველი იყო, ეგეთ რაღაცებს სხვები არაკეთებდნენ თუ ვერაკეთებდნენ ეგ არ ვიცი, მაგრამ ყველას იმიტომ უყვარდა გიორგი თევზაძე რომ ეგეთ ექსტრემალურ ვიდეოებს იღებდა და ატარებდა მანქანას ძალიან მაგრად. და დანარჩენი ჯობია რომ უკვე დეტალურად შემდეგ ვიდეოში, რომელსაც გიორგი თევზაძეს მიუძღვნით, იქ გადმოგცეთ უკვე კიდევ ერთხელ ვიძახი როგორ გიორგი თევზაძესაც ჩვენ ვიცნობდით. ეს ყო ბოლო შეკითხვა, მე დაგემშვიდობებით. ეხლა ზე 4-ია დასამთავრებელი, ანუ გადასაღები.